კალდუნა მან რა გააკეთა მდიდრებს მდიდრების ამბავში ეს კაპიტალიზმს სჭირდებოდა ახალი რელიგიური ფორმაცია და კათოლიციზმი ცოტა ამყაყებდა ფეოდალურ იმას ამაგრებდა ეს კაპიტალიზმს როცა შემოდის კაპიტალიზმი რა არის ხო პიროვნების ინდივიდუალური მთისი მდიდრე მდიდარი კაცი და გაქანება უნდა ქონდეს შესაბამისი რელიგია აუცილებელი არის ამა ქრისტიანობაზე კარგი არაფერი არ არის და ამ პიროვნებამ აიღო ესა ჯერ ერთი განთავისუფლა კათოლიციზმისგან მთელი რიგისენი გამოწყვიტა ამ კათოლიციზმს და გზა გაუხსნა უკვე ახალი სოციალური ფორმაციაც არის საჭირო და კაპიტალი. კაპიტალისტური იმის წარმოდგენით ნახეთ რო არ აგიჯანდეს ვინმე. ნახეთ როგორ ამე გამორჩევის თეორია და მდიდრების სხვათა შორის ქრისტიანები რო იყვნენ იძახთ იცი რა მე გამომარჩია ღმერთმა მდიდარი ამიტომ ვარ. აი ნაკლი თუ გაინტერესებთ ჩემი კუთხით რო უთხრათ კალვინს. კალვინის ნაკლი ეგ არის მან შესაბამისად იდეოლოგია და რელიგია მომზადა მდიდრებს და გაამართლა გამდი კაპიტალის დაგროვება იმ ქვეყანაში. აი ქრისტეს ეს არ თქვია. აბა გადახედეთ ქრისტემ მდიდრებს როგორ უყურებს. ვაი თქვენ მდიდრებო. კალვინი კი ამართლებს თავისი აი ბიბლიური მიდან ამოღებული თეორიით და ფაქტიურად სიმ მდიდარი ტყვის რომ მე გამორჩეული ვარ. მივიღე ქრისტე ძალიან ადვილად. აი მე მივიღე ქრისტე. მე გადამარჩენ ფულიც აქედან მაქვს. და ვეღარ დაუწყებს შენ კამაც მეორე. და ამას რა მოყვა? აი ამ ხაზით მე მოყვა რევოლუციები. ნახეთ მაგის შეცდომა რა იყო. უკვე საფრანგეთში ხდება კალვინი ფრანგი არის და აკი საფრანგეთში მოხდა რევოლუციები დაიწყო ნიდერლანდი ინგლისელებს მაგათნ უსისხლო იყო საფრანგეთში საშინელი სისხლის ღრუბით იყო რევოლუციები 1848 წელიც ფიქსირდება მე მანამდე 1798 წელი და გადახედეთ საფრანგეთის ისტორიას ხო აი ამ თეორიამ ამ რელიგიურმა საფუძვლებმა გზა გაუხსნა ისეთ სიმდიდრეს უკვე აბუჩატიგდებდნენ ვიღაცა გაღატაკდა სხვა კლასი მოდის მე მარქსი და მთლიანად ხრის ამ რელიგიას და ესე შეარცხვინეს ქრისტეს მსოფლმხედველობა რომელიც იმდენად უბრალო არის იმდენად საყვარელი მეტი რო არ შეიძლება კალვინის დაბადებაზე დიდი აქცენტი არ გაუკეთებია გამორჩევა ეხლა გეტყვი კალვინმა როგორ მარტივად გაეჭრა ეს საკითხი ვინც მიიღებს ქრისტეს და იტყვის სიტყვით მე ქრისტიანი ვარ ის გამორჩეული ყოფილა ეგრე არის ბიბლიაში ქრისტე ეგრე უთხრა ნიკოდიმოს აი ნიკოდიმოსთან საუბარში ეგრე არის რომ იცი რა მე ნიკოდიმოს წინ და წინ შენ გამოგარჩიე ეგ არ უთხია ისე უნება მაღლიდან შობაზე ვინც მეორედ არ დაიბადება იგი ვერ შევაცათა სასუფეველში ნახე რა სამობს ეგ არის ძახის ზოგზოგი ერთი აი ვინც ეს ნიშნავს იმას ვისაც სურვილი აქვს მეორედ დაბადებისა ის დაიბადება სული წმინდის როგორ ესე უნება როგორ არის შენეგო ნახეთ როგორი საინტერესო დიალოგია ქრისტესა და ნიკოდიმოსის შორის, სადაც ქრისტე არის. ახლა კალვინს ეს თემა არ აინტერესებს. კალვინს თემა აინტერესებს თავისი ცხოვრება, პოლიტიკა, კათოლიციზმთან ბრძოლაში რაღაც ახალი უნდა თქვას და თან გაამართლოს თავისი კლასის ინტერესები. თავისი კლასის შესაბამისი რელიგიაც დაგვიდო. და ახლა მაგე რო განვითარდა, მე მარქსმა ნახეთ რა გააკეთა? რა საჭიროა ბიბლიის ინტერპრეტაციები შენ სასარგებლოდ? რომ გაამართლოს შენი სიმდიდრე. სხვათაშორის ფარისეულებიც ამართლებდნენ ჩვენ მდიდარი ვართ გამიგე და ეს მე მართო მე ესე არა ვარ როგორც ეს მათხოვარი ქრისტე მოთხრა ის გამართლებული წავიდა შენ არაო აი გახსოვთ იქათ მდიდრები რა დღეში იყვნენ მე სიმდიდრე იმიტომ აქ რო ღმერთმა გამომარჩია ამას იძახდნენ ფარისეულები იგივე ნახეთ იმდროინდელი კალვინისტები ეგ არახალია ძველია ბიბლიაში არის ეგ ადგილები ქრისტიანობა არის თავისუფლება. ამ ხალხს არ უნდა ეს თავისუფლება, ორგანიზაციები უნდათ, ინსტიტუტები უნდათ და მრევლი იმიტომ ჭირდებათ, რომ იქიდან შემოსავალი მიიღონ. მაგი არ იქნება პავლესავით თავისუფალი, რომელიც აი არაფერი არ ექნება გარდა პურისა და ძალიან ესეთი თავისი შრომით რომ რაღაცას გააკეთებს. მაგართორი ხო ეგრე არ არის. ფაქტურად ქრისტიანობას ეგ იყენებს როგორც სოციალური ფორმა. სოციალურ-ეკონომიკური ფორმაცია არის ქრისტიანობა მაგართურის აი მაშინ დააკვირდეთ ნახავთ მე შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ. ქრისტიანობას პროფესიად მე არ ვიზიარებ. აი ინსტიტუტები, სემინარიების დამთავრება, დიპლომები, ეხლა მაგარტურისთვის, ვინც სემინარიას დაამთავრებს, ის ქრისტიანი და ვინც არა, არა. ეგრე წერია ბიბლიაში. მე ეპოქა გასათვალისწინებელია, კალვინი რომელიც საუკუნია, ვისთან კამათში იბადება ის რაც იბედება, ვის ეწინა ამდეგება, რას აკეთებს, რა არის პლუსი და რა არის მინუსი. ხო და ჩავეჭედები და რაღაც სკოლის მიმდევარი გავხდებით. ჩვენი ვალი არია ქრისტე რომ მოვიდა ყველა ვიყოთ ქრისტიანი და არა კალვინისტი და ლუთერიანი და მართლმადიდებელი კათოლიკე და პროტესტანტი ეს არ უნდა ვიყოთ კაცო ჩვენი ვალი არის ქრისტიანობასთან დაახლოება და საერთოდ ქრისტეს მიმდევრობა აუცილებელი ქრისტეს აი რატომ არ ჯერდება კაცი ამას ქრისტესე კარგად ვინ დაწერდა ტომებს მას შეეძლოა ეხსნა ყველაფერი და დაეტოვებინა და გადაიჭრებოდა ეს პრობლემა და რომ მიახტებიან იმას და გამოიღებენ ერთი მუხლიდან თელი მას თეორიას ააგებენ მე
იმას შექმნიან სექტას და საფუძვლეს დაუდებენ და წავიდა კალვინისტები, არმინისტები, მერე იქ ვიღარ მოდიან თომისტები და რა ვიცი ეს გული შემაწუხებელია რა. არა, უბრალოდ ქრისტიანობა რატო არავის არ უნდა რა. ეს რიგითი ადამიანისთვის ერთი დამსახურება რეფორმატორების ის არის, რომ ბიბლია მშობლიურ ენაზე ყველას უთარგმნეს, ეს ღმერთმა გააკეთა და მოიტანეს ჩვენამდე. არ მინდა მე არაფერი ხლა ვინ კალვინისტია, ვინ არმინისტია და ვინ კიდე ის არის და ამაზე გაუთავებელი ჭაჭანკამათი და თელიამბავი. თავის ეპოქის შვილი იყო კალვინი და ბუნებრივია რეფორმა გააკეთა ეკლესიაში, ხო? კათოლიციზმთან დაპირისპირებაში მოხდა ეგ ამბები. ეს კათოლიციზმი თელი ძალაუფლება ჰქონდა იქა ტყავსაძრობდა ყველას რა და ფეოდალური წყობა იყო და გადადიან ფეოდალიზმიდან კაპიტალიზმამდე, სწრაფად გადავიდნენ კაპიტალისტურ წყობაზე რო გადადიხარ ეკონომიკურზე, რელიგიაც გჭირდება, უკვე აღარ გაამართლებს ის რელიგია. აი როგორც მაგალითად საქართველოში ახალი რეფორმები წავიდა, ხო, მართლმადიდებლობა მათ ამუხრჭებს მაგას და იმიტომ ვერ მიდიან წინ. დღეს ნახეთ რა ხდება, მანდ ახალი რეფორმები წავიდა ეკონომიკაში, მართლაც წავიდა ეკონომიკავი, გადახედეთ რა ხდება ის ეს კაპიტალისტური რაღაცები რაც დასავლეთშია და რელიგია არის მართლმადიდებლური. ეს არაფერი არ გამოვიდა რა. გამოდის რამე, არაფერი არ გამოდის, ხალხი გაღიზიანებულია, შეწუხებულები არიან, გამიგეთ. ამიტომ აი ესეთ ეკონომიკურ რეფორმებს ჭირდება სულ ცოტა, ესე იგი, რელიგიური რეფორმაც. ესე იგი, განახლება რაღაც, ესე იგი, არ ვიცახი გადავაგდოთ. ქრისტეს გადაგდება როგორ შეიძლება, მაგრამ აი ეს ინსტიტუტი, რომელიც დღეს მართლმადიდებლობის სახით გას, ეს ფაქტიურად ეგ იგივეა, რასაც ებზოდა კალვინი კათოლიციზმს. იმიტომ რომ ახალი ეკონომიკური შემოდის, ახალი ფორმაცია და ფეოდალიზმიდან კაპიტალიზმზე გადადიან. კაპიტალიზმზე რო გადადიხარ, უკვე კათოლიციზმი როგორც ასეთი მოძველებულია, კაცო ეს ხელშეგიშლის, არ გაგიშვებს. აი ეს მისი დამსახურება, თორე ღმერთი წამდა, როგორ არ წამდა იმას? ძალიან მაღალ დონეზე წამდა. მან მოარგო, აი სოციალური იმაში შეიტანა ესა. მე კიდე გეუბნები რა არის ქრისტემ რა გააკეთა. სოციალურ იმაში არ შეიტანა ქრისტემ. თქვა რომ არა, მე ვამზადე ბაგ ხალხს ცათა სასუფევში. აი მე დაუბრუნდი ძველ გაგებებს. გამიგეთ ჩემი განსხვავება რა არის? თლიანად ამას არ მიიღებს არავინ, იმიტომ რომ ყოფას ემუქრება. არ მიიღებენ. აი ესენი პირიქით ქრისტიანობა სახელმწიფო დონეზე აცხადებენ. ქრისტიანობის სახელმწიფო დონეზე გამოცხადება არ არის სწორი. ქრისტეს ეგ არ უთქია. მას შეეძლო ეგ გაიკეთებინა, არ გააკეთა. სახელმწიფო ჩაბარებული სხვასა აქვს ეგა. კეისრის არის სამეფო, სატანის არის. ქრისტიანობის ეს არ არის. ამიტომ არ არის სწორი მცდელობა ქრისტიან დემოკრატიული პარტიის შექმნა და მაიმუნობა. როგორ შეიძლება ქრისტიან დემოკრატიული პარტია და დაჯდე იქა და ატყუო ხალხი, ხო? და რეფორმები, ეხლა როცა გამოიყენეს ეს რელიგიური ისენი, უკვე პოლიტიზირება გახდა. ქრისტიანობის პოლიტიზირება და სოციოლოგიზირება მოხდა. კალვინიც ქრისტიანობის პოლიტიზირებულ სოციოლოგიურ იმაში არის, რომ თორემ ცხოვრება უწევს მას და ეგ მაგის ეს წიგნი რაც დაწერა მიუძღვნა ერთ-ერთ პიროვნებას გამოჩენილ ჩინოვნიკს იმჟამინდელ, აი პირველ კაცს მიუძღვნა ეგ წიგნი, მთავარი წიგნი სამტომეული ჟან კალვინმა და მე ინტერპრეტაციები ყველა ამაზე. ეს ამას ესეთი გონება ქონდა, თეოლოგი კაცი იყო და სამსახურში იდგა ეგა. და გზა გაუხსნა კაპიტალიზმს და ცხოვრების დონეს და გაუმჯობესებას. იცოდა რომ რელიგია აფერხებს. ასევე მარქსმა რომ ნახა რომ ახალი ფორმაცია შემოდის, სოციალიზმი, მატერიალიზმი, რელიგია შემფერხებლებად აღიქვა მან და რელიგია როგორც ასეთი მოხსნა ფოიერბახმა და მაგან. გამიგეთ? და ეხლა საქართველოში პირდაპირი გაგებით ეს მართლმადიდებლობა აფერხებს ეკონომიკის განვითარებას საქართველოში. არაფერ არ გამდითარდება საქართველოს ეკონომიკა, სანამ მართლმადიდებლობა იქნება და აი რატომ. გადახედეთ როგორი დატვირთული არის რელიგია. დღეები, ლოცვები, ამას კაპიტალისტურის წინ ვერ წავა, იმიტომ რომ კაპიტალისტური ფორმაციის თანახმად შრომა ცოტა სხვა რამე არის. 8 საათი მუშაობა, არც ჩაი მუხლი ჩაიხარო, კონკურენცია არის, ბრძოლა არის, უნდა დააგრო საქონელი და გაიყიდოს. მან დღე და ღამე ხალხი სამთლებით დარბის. სამლოცავი კუთხეებია გახსნილი, თავია გამოთაყვანებული, ის იმაზე ფიქრობს, იმ დღეზე, ამ დღეზე არ გამოჩეს ლოცვებზე. ამიტომ სოციალური გაგები წინ ვერ წავა ქვეყანა, ჩამყაყდება და თუ გინდა ეკონომიკაზე ვარი თქვა, მაშინ მართლმადიდებლობაში უნდა იჯდეს უყველა და წინ ვერ წავა. მიდის წინ, ყველაფერი შემოტანილი. უფრო მეც გეტყვი, ესე იგი, აგრალური ის სექტორიც კი ვერ განვითარდა საქართველოში. პირდაპირ ხელს უშლის აი ეგ რელიგია. ხედავთ, მართლმადიდებლური რელიგია როგორი ხელშემშლელი არის ეკონომიკის განვითარებისათვის. გამიგეთ? ეხლა შეხება ქრისტე რომ მოვიდა. ქრისტეს რა დახვდა? თავისი დროის ქვეყანა როგორი იყო? ეკონომიკაზე არ უზრუნე. ქრისტეს ამოცანა ის კი არისო, რომ აი ამ დედამიწაზე თქვენ ეკონომიკა განავითაროთ, მეცნიერება წინ წავიდეს, თვითფრენავები მოვიგონოთ, კომპიუტერები, ეს ყველაფერი დაიღუპება. ქრისტეს ეგ არ უთქვია, ამოცანა არის მთავარი, უმთავრესი, ცოდვადაცემული ადამიანის აღორძინება.
ამას ვერ შექმნის ვერცერთი მეცნიერი, ვერცერთი ლიტერატორი. მოკლედ, ვერანაირი მეცნიერული მიღწევებით ადამიანი ვერ შეაჩერებდა კუდომას, ვერ შეაჩერებდა ცოდვას. აი ეს უნდა გაიკეთებინა ღმერთს. აი ამიტომ მოვიდა ღმერთი, განსხეულდა და აი ეს მისტიკური აქტი, მისტიკური იმიტომ რომ ვერაფრით ვერ გავიგებთ ჩვენი გონებით ამას, დაფარული არის. როგორ შეიძლება ერთმა აი ღმერთმა განკაცებულმა მოხსნას ცოდვა საერთოდ წარსული აწყო და მომავლის. აბა მე დაახსენით. ვერაფრით ვერ ახსნით სამების ჰიპოსტა. ეს რა არის ეს? აი ესეც აუხსნელია. ადამიანის მეცნიერული ტვინი ამას არ იღებს, ვერ მიიღებს, ვერ გაიგებთ ხალხო. ამიტომ ქრისტემ ესე იგი ამოცანა არ დასახა ეკონომიკური გარდაქმნა, ეკონომიკური რეფორმები. ეს არ დაუსახებია. მთავარი გააკეთა მან. აი რა. ცათა სასუფევლისთვის საჭირო არის ახალი ადამიანი, ცათა სასუფეველში ცოდვად დაცემული ადამიანი ვერ შევა. ჩავატაროთ ასეთი ცდა. გონიურული ოპერაცია ვაწარმოოთ. არ მოსულიყო ქრისტე. მარტო ღმერთმა იცის, რომ სამყაროს დასასრული აქვს. დედამიწა ხო უნდა დაიწვას. დაიწვა სამყარო. ახალი ცა და ახალი დედამიწა შეიქმნება, ან შექმნეს. ვისთვის უნდა შექმნა, თუ იქ არავინ არ შევიდა. ესე იგი, ახალი ცა და ახალი დედამიწაში საჭიროა ახალი ადამიანი. ახალი ადამიანი როგორი? განდიდებული სხეულით. და ეს როგორ განდიდება სხეული თუ ცოდვაში ვარ? ცოდვა უნდა მოხსნას ისევ ღმერთმა. რა საკეთებს ღმერთი? აი სწორედ ამას საკეთებს. ცოდვის გამოსყიდვას აქვს ადგილი. ქრისტეს დანიშნულება ეს არის და არა ეკონომიკური რეფორმები, არა პოლიტიკური გარდატეხები და რევოლუციები. შოკირებული იყვნენ აი ეს ხალხი, რომ ელოდებოდა იუდაველები. აქ 6-4-ს ელოდებიან იუდაველები დღესაც. ქრისტემ შოკში მოიყვანა კაცობრიობა. დღესაც არავის არ უნდა მიიღოს ქრისტე ასეთი. ერთ-ერთი არის კალვინი, ლუთერი. არ უნდათ. აი აქაც შეიძლება რაღაცის გაკეთება. აი მეგეუნებით ახლა რას ჩემი გაგებით? აქ არაფრის, აქ ვერაფერს კაცი კარგს ვერ გააკეთებს. ყველაფერი ცუდი. კომფორტი ეს არ არის კაირამე. ეს არ არის არა ბედნიერება, ეს არ არის. რათი მინდა ეს თუ სული დაიღუპა, რათი მინდა შენი ფუფუნებაში ყოფნა. რათი მინდა 10 მილიარდში ჩამახჩე, თუ მე საბოლოო ჯამში დავიღუპები და მე არ მოხვდები ცათა სასუფეველში. ქრისტეს დანიშნულება რა ყოფილა? შემოვიდა, ცოდვა გამოისყიდა და ვინც ქრისტეს მიიღებს, თუ არ დაიბადა სული წმინდით, იგი ახალი ცა და ახალი დედამიწისთვის ახალი მოქალაქე არ გახდება. დარჩება ძველი. ესე იგი, გამოუსყიდველი. გამიგეთ რას ვა? გამოუსყიდველი. გამოს ცათასასუფეველში მოხდება ის, ვისი ცოდვებიც გამოსყიდულია. ვისი არის ცოდვები გამოსყიდული? ვინც ქრისტე იწამა როგორც მხსნელი და გამომსყიდველი და ახალი ადამიანის წარმოშობის ჯერად საკუთარ თავში. და სული წმინდა დადის იგი, ემანუელი ჩვენთან არის ღმერთი. და რძით იკვებება, რომელსაც ქვია ბიბლია. და ელოდება ახალ ცა და ახალ დედამიწას. ქრისტიანი ფაქტიურად აღარ აფელს, აღარ აკეთებს დედამიწაზე რეფორმების სახით. ცხოვრობს ჩვეულებრივი წესით, რაც აუცილებელია იმას იღებს. საჭმელი, ტანსაცმელი და ის. ახლა გადახედეთ რა ხდება. ეს რო არ უნდათ ადამიანებს, ქრისტიანობის ჩასწორებები წავიდა. აი წინ უნდათ ეკონომიკა, განვითარება და თუ გინდა განვითარება და ეკონომიკა და თელი ამბავი, ნახე სატანამ რა გააკეთა. ახალ-ახალი ქრისტიანული იმის ჩასწორებები წავიდა. არა, თორმე ღმერთს იცი რა. აი აქ ეს წერია, აქაც ეს გავაკეთოთ, ისაც ის გავაკეთოთ, გამიგეთ. და სწორედ ეგ იყო ფეოდალური წყობილებიდან გადავდივართ კაპიტალიზმზე. მოიხსენოთ ფეოდალიზმი რამდენ ხანს იყო? ესე იგი რომის იმპერიის დაცემის შემდეგ ხან არის მონათლობელური იმის წყობილება, როცა 1500 წელი იარსება მაგან, ხო? 476 წელს არსებობა შეწყვეტა რომა, ესე იგი მონათლობელური საზოგადოება შეწყდა და დაიწყო სხვა ფორმაცია, ფეოდალიზმი. მე-5 საუკუნის მეორე ნახევრიდან ვიდრე მე-16 საუკუნემდე არის ფეოდალიზმი. ფეოდალური წყობილება არის. შესაბამისი რელიგიური გაგება არის. გადავდივართ კაპიტალიზმზე. ეს არის მე-16 საუკუნის დასაწყისი, მე-15 საუკუნის ბოლო და დასაწყისი. კაპიტალიზმზე გადასვლა იწყება, ესე იგი, ტექნოლოგიის განვითარება და რელიგია ხელშეშლილი უნდა ავლაგამოთ. აი ეს ფეოდალური ფეოდალიზმში განვითარებული რელიგია მართლაც არაფერი არ ხდება. რატომ უწოდებენ შუა საუკუნეებს ბნელს? პროგრესი, ტექნიკური პროგრესი არ არის. იმიტომ კი არა, რომ ჭკვიანი ხალხი არის. აი ბლეს პასკალი მაგალითად, რა ჭკვიანი კაცი არისო? მაგას ეკუთვნის ვაკუუმის ეს აღმოჩენა, მე გამოთვლითი მანქანების ეს. ეს უნიჭერის პიროვნება იყო ბლეს 1666 წელია თუ არ ვცდები, ხო, გარდაცვალება. ხო, სულ რაღაც უახალგაზრდა კაცი დაიღუპა. მაგანაც ხელი აიღო მეცნიერებაზე, მე და პირდაპირ და ქრისტიანობაში მოჭდა, ხო? რელიგიური ცნობილია მისი პირადი განცდები რელიგიაში, რო შემოტრიალება როდის ხდება,
خو اسيجي اساوكونه بس متسكوس مت اساوكونه رو دايتسو اي اغورزينه بيس اپوكا كروكيا ماس اساريس شاوبنلي ويتوم شاوبنلي دان ريليجيا روشل داخلس اكيدان غاموسولا არ გვინდა, ცხოვრება გვინდა. დედამიწაზე და თან ღმერთს ვარც ვერეუბნებიან და ეძებენ ბიბლიაში ადგილებს, სადაც გაამართლონ რომ ღმერთი აქაც გვიწყობს სამყაროს. აი ეგ შეიძლება თმაგად. აი ეს დამსახურებები აქვს იმ რეფორმატორებს. აი ეგაც ცხოვრებაში და მოვაწყოთ ცხოვრება და გავაჩაღოთ და ვიგრიალოთ აქა. არ უთქვი ეგ ქრისტეს. ეს დედამიწა უნდა განწირული არის. აი აქ რა უნდა მოაწყოს ადამიანმა. ქრისტიანობა იმიტომ კი არ არის რომ აქი ცხოვრო კარგად. ქრისტიანი იმიტომ უნდა გახდე რომ ახალ ცად ახალ დედამიწაზე მოქალაქის ვიზა გეძლევა. აქ კიდე სანამ ხარხი იქნები რა როგორც არის. ამიტომ რა მოგცა დღეს ტექნიკის განვითარებამ, ყველაზე გაუბედურებული ადამიანი ეხლა არის. ყველანაირად ჩაკეტილია, ყველანაირად უსუსური არის. ესე იგი, არაფერს უფლება არ აქვს. ვერცად ქვეყანაში ვერ მიდიხარ თავისუფალმით. ან ვიზა გჭირდება, თუ ვიზა გაქვს, ფული არ აქვს. ხედავთ რა ხდება? აი ბა გადახედეთ აブラამი როგორ დადეს. აბა გადახედეთ იმ დამდელ სოფლიოში როგორ დადეს აブラამი. არ იყო ბედნიერი ხანა? მითხარით, ჩვენ უფრო ბედნიერი ვართ ახლა თვითფრინავში რო უჯდებით, რაკეტებისა და კომპიუტერთან რო ზიხარ, მობილურთან თუ რა, ამან ხო ბევრი ტრაგედიებიც ამკიდა. სტრესი საიდან არის? სტრესი წარმოგიდგენია თქვენ აブラამის დროს? სტრესი არის გაუთავებელი ინფორმაციების სისულელეები. ჩართავ ტელევიზორს, ის მოკლეს, ეს მოკლეს, ის გაკურდეს, ეს რა თქმა უნდა ეს ინფორმაციები. აი ტექნიკამ რა გააკეთა დღეს? რატომ ვართ ჩვენ თქვათ აブラამზე წინ? მე გეტყვით არაფრით წინ არა ვართ, უკანა ვართ. აブラამი უფრო კარგად იყო, ბედნიერი იყო, არაფერი მას არ აკლდა. სიყვარულობდა. არ ჭირდებოდა ბიუროკრატიულ აპარატთან ყანყალი. ცნობა იმის, ცნობა ამის, ვიზა ამის, ვიზა იმის. მოვეპრიანებოდა, წავიდოდი ერთ ქვეყნიდან მეორეში. გამიგეთ? ცხარი წყავდა, ძროხა წყავდა, ხალხი წყავდა, დიდხანს იცოცხლა, შვილები წყავდა, ცოლი წყავდა, ხა მერთიც უყვარდა. ახაც კარგი კაცი იყო, იქნათელი დაადგესა. ზუსტად მაგაზე იტყვიან. მითხარი თქვენ და მე რითავართ ბედნიერი ახლა ამერიკაში რო ხართ? რითახართ ბედნიერი ამერიკაში? დღე და ღამე ხართ იმაში, ციხსა და წახცახში გრისტერ უარა გყავდეთ, თავაც უგაგიჯდებით, გაუთავებელი ის არის რა სისულელეები. რა ესე იგი, დღევანდელი ადამიანის ცხოვრება ეს არის მუდმივი ზრუნვა. შეაჩერებ ამას ხარაკერი გაქვს, ლუკმაპური გენატრება. გვერდზე შეჯიბრი მიდის, აი მას ის აქვს, ამას ეს აქვს. გაიძულებს საზოგადოებას შენც ვირივით იმუშაო, გავარდე, სადღაც გული გაგისკდება და მეგაბარებენ მიწას და ესეთი გამარტივებული მართმადებლური რაღაც პარაკლისები გონია სამოთხეში წახვალ. არ არის მეგობრებო ეს. ქრისტემ თქვა რომ ეს ქვეყანა მე არ მოსულარ ამისათვის. მე არ მოსულარ ასაშენებლად, მან თქვა. მე მოვედი იმისათვის გამოვისყიდო. და დაგვისახა სადა ახალი სადა ახალი დედამიწა. გამოსყიდული ადამიანები გავდგავლენ იქ. ვინც არ მიიღებს ქრისტეს, ესე იგი ისინი არიან გამოსყიდულები. ახლა ამაზე რა თქმა გამორჩევა, გადარჩევა, აი გითხარი კალვინო რა გააკეთა? კაპიტალისტური ფორმაციის გამართლებისათვის იქ ეკამათებოდნენ. ეგ ნაწერები წარმოიშვა კამათში. უნდა გაიგო ჯერ ის ვის ეკამათება. ის ეკამათებოდა იქ ხალხი იყო ხო? ეკამათება კათოლიციზმს, ეკა ფეოდალიზმს. იქ ფეოდალები მაგრათ იყვნენ და არავის არ უნდა მიწები დათმოს. ხო? გაიხსენოთ ფეოდალიზმი რამდენხანს არსებობდა რუსეთში. ვიდრე მე-19 საუკუნემდე კაპიტალიზმი არ გაუულია რუსეთს, ასევე საქართველოს. საქართველოს საერთოდ ფეოდალური იყო. მონათლობილი ფორმაცია საქართველოს არ გაუულია პირდაპირ ფეოდალიზმით და შევჭილი კიდეც სოციალიზმში. არც კაპიტალიზმი გაუულია საქართველოს. აი ახლა შედის კაპიტალიზმის საშინელი ფორმები. და აი ამ კაპიტალიზმს რო აფერხებს, ეს არის მართმადიდებლობა. მართმადიდებლობა იმიტომ არის ცუდი საქართველოს კაპიტალიზმის შეჭრისათვის, რომ ველურ კაპიტალიზმს უხსნის გზას მართმადიდებლობა, ამართლებს მდიდარი კაცის არსებობას და ღარიბს კიდე პირდება იქით ცხოვრებას. ეს არ არის სწორე. ამიტომ ეგ რელიგია მართმადიდებლობა გადაგდებული უნდა იქნას და სულ ცოტა ის შემოვიდეს, რაც არის დასავლეთში, რომ ამით გზა გაიხსნას კაპიტალიზმს და კაი ცხოვრება წავიდეს და ყველას თანაბრად ცხოვრობდეს. როგორც სოციალურად კარგად ცხოვრობენ თანაბრად შვეიცარიაში, ნორვეგიაში, ამერიკაში, კანადაში, აი ეს იქნება საქართველოს თორე. რაც შეეხება ქრისტიანულ წმინდას, ეს ინდივიდუალურ დონეზე რჩება და ვისაც უნდა ბიბლია აიღოს და მიიღოს ქრისტე და გამოიცვალოს. გამიგეთ? სავალდებულო რო გახდა ეხლა ეს მართლმადიდებლობა, ეს საშინელება არის. ცხოვრება უნდა ადამიანს და ერთი ნაწილი ნახე როგორ არის, ეხლა მართლმადიდებლური ეკლესია ამართლებს არსებულ წყობას, მთავრობას, სხვა ხალხი კიდე გადაყარა. აი რა საუჯანყდა კალვინი. სწორი არის, ხო? ნახე იქ სოციალურად ასე თუ ისე გამართული ცხოვრება მაინც გააკეთა მაგან. ესე იგი, კალვინის ქრისტიანული ესა შეხედულებები დაეხმარა სოციუმს, რომ განვითარებულიყო საზოგადოება და
تناسب اروپا بیانات اقتصادی قدرت خالص ات خوره. اسوب رو سوریه لری. اخلاق ساکت رو چهار سهی چهار میوره. تا راچه خب اخلاق دانشیز بیبلی خوبی ترگونیس. گاهی هدت سعی کت خلا کالونیس میمکی ارواگی نب. کالونی آری زاکی سر پلیس چوتس. ای زوبرلوت خیل چوتس خوبس. راس راست ساکت رو چی ادغیلی اراکس. من این روز آتیا سپرانگتی دا پرانگی توی سر. و ایش گاه که تا چون تاکید دان خاک بولیاریس. مارتن مادی دبلیو خور. ایش هر شیل با، ایش هر شیل با. تا آکودی چالوک ابی دست دوین تو کارخانه گای خسنا. ایم مسا که تبدیل نیکاتس. کالونی آدگات ات کو آر. ایسه ایسه تا آکو آماس. خالقی دا گازای خسنا. کابیتالیس کابیتالیس تور. میره مگه سکیده دایما تا سخا زالیان کارگی میم دیناره. ایسه گی دیداری. آر دایپ خورم منا. آوتسیل بلات روا مشوی پول نمیسته. خداوت. این زم دیدار ساتیم از که ارگه اونه بیارو تکنیکولات از ایست نه ایله چهید آنها کریستیانو بارم موارگو کریستیانو با ایم پلیتیکور سیستم از اقتصادیکور سیستم از روم آردا چاقرولی خون دیدریس میر غریبی رگورس که اسم میره تأیید داد چاقراشی نه رهولوژی بیت گامویت زیا میره مویدا مارکسیزمی تو رو آدمی نیارم داد چاقرو سرایین اسیگی راتوم ای راتوم خویلاس گونی رو کریستیانو با آریس ایستی رام روم آکات شیل لب سامو تخ آرست کریستس آورد که رو اکس آمده دام کرده با من تو میورت میموال دام میگردا کنه دادمیت از تو وین میلود با سامد خز دادمیت از روملیس اتاسیت سلیک نبا اساس پرچنتی این بیبلی شهری خلوت کریست رو موا کریستس میورت موسولی شدگات خویلاپری راست از عصر میل توی تلی ساخن توی پوچ خوبی لب بی خویلاپری کریست داله گرفت ایس اتاسیت سلیک نبا دادمیت از سامد خ مگر من از دام ترده با دادمیت اونا دام ترده زایم تو امی دامت که سرپس کریستروم آکاتسیگی میپیاریس. دا تو چون رسمنیت گانم شوالی بود. شاید با چون سیلی کنده کریستسان اتاسریانی میشید. موفقیت کیده؟ اسیم دی. تو آردا بیتوید. ماشی راه گامو ده. چون خویلی زه گذاشت آریل خالقی قبول برد. چون رادا وش بود. ایم تا میوره مت مسلازه. وینو داغت کس دا وینو دایی خوست کریستسان. رات خامو دا کریستیانه بی. آدمی دار مقوله بولی. یک خالقی، یک هر شیوز لیا کمیت، خویلی شمز لیا رهی، ماش خویل پیر شیوز لیا. تا گاهکت تی باید سرات، مرتلات سداب. ایس خالقی، وینس کریستس آرمی گرفت، تا تاسات سپه ولی کیارا. آیا کت میورت ماشولیز درست ماستان کریستس تناری کنه بیان. آدمیان سعی سپه با میگوس، آن آرمیگوس. وینس میگرفت، کریستس گادر چی با. وینس آرمی گر. آه تون داماس، تیلا دو بیلا. وین گادر چی با. تینا سر گاموار چیا. از گمرت ماین سیز وین نگادر چینوس. زوجیش کیز گایه کرده، زوجیش. راه تون داماس بدوه بی. مارت ایوات ساکت خیلی است کس. کریست موویتا ولاستویس. وینس میگرفت، گادر چی با. وینس میگرفت، کریستس رو گوس کاموم سکید ولس. آخرش صد ولس. اوزولی رو باز تانک ایده. تلیا نتایجی میوند اصلا اسمان تا آخری آدمیان اوند از آرماش واسه سعی کریست گولشی اونا شما یکوانو سولیت میده آخری آخر کما گولشیه داده بولی مورچا تا میبدی ورد ایست خوری باس میبدی ورد سعی رودسات کریستیانی است دیگه اختر ورد ام دادم از رسات ادغیلی اکسیم از آری خبس اگر کنکورنت ایگی اگر آریس کیسریس تارومات کنیسا کیسریس توی سه سکه قناری تاوری تا کریستیانه بی اگر موناتس ایلو بن ایست رامه بشه ایسه نیت خورو بین ایلو ده بیان دا ماتو ایسه خورو باری چیخشی خوبنا مگرام این دینات مرچیل بیاریان چیخشی روم عربی ساری کامته بیان امیتوم کریستیانه بی دیدامی چازه چوتانی آریان ای راگا گی بیتا چگونه بی چالیان چوتانی دا ایسه تی کریستیانو لیس ماتریالوری موم خره بی رو گاه ماتریالیس دا اکات چخوری با ایگر ابا دا گولید تلریک دینومیناتسی بشی پروتستانتو بشی اکلیسیا چی تادیان دا؟ ایم سکوله بشه چه قبض باشه بی؟ ساده تا تو این سولاق بین اخالی ریلیگیت. من دیدم رمیگم وا. تو کریست میگه آخر کی نمیشه نیکسیارونی را ریزگشی نیا. راه گذشت خب سیموشاب، آریموشاب. ای راه گذشت خب سس میان ده بولم ده. تا سایر تود. ای مکودم شیری. آره جو بیا کریستشی شیمشیلیت سیپتلی میرچه نیا. ویده مادزگاری مکوده آره کریستیانی. لازاره شیری رو مکوده. سامو تخشی گویدا. راجوبیه، ما را دیسو باشی سامو تخشیش سولا تو صوتیره تو بیسیمونو تا که، ای آماس اوتی دستی عمر اولش رو باری کرد. امیدو میذخی، کریستیانو با خویلاستویس آراری، امیدو آراری، رو تی تو ندمیانی آری کرد ساماس. ای سات کریستیانو با ساری کرد. گاداک اتهبولس شکارچیلس گاپارسول گاکارچیلس تا ویش چکو ازه ایگرپس، هه ساکرتولو کریستیانو با، ماند کریستیانو با کیاری، ماند سایت ترپلی آراری، ماند. ایستی مقررولی آدمیانی ماتریالوری تصور بیشتر دیگر نمیکیسه.
რომ ნახეთ მართლმადიდებლობა როგორ დაწყევლა მათ, ვერ ვითარდება ეკონომიკა მათ. იმიტომ რომ ხელისშემშლელი მათ მართლმადიდებლობა. მე ვლაპარაკო, გინდა კაი ცხოვრება? მაშინ მართლმადიდებლობა გადააგდე. მართლმადიდებლობა ეკლესია დააყვდი, ხალხი გატანჯული არის. არა, როგორ შრომობენ, ხედა? ხო გითხრეს როგორ შრომობს ხალხი? კაპიკებზე ამუშავებს ის ვიგინდარა ისა. იმიტომ რომ ის მიდის ეკლესიაში სანთელს დადებს იქა გამიგე, ხათთან არის და შესაძრის შეიტანს, გამოა და იმ ადამიანს ჩაგრავს. აი რატომ არ არის კარგი მართლმადიდებლური ეკლესია საქართველოში? თუ საქართველოს უნდა ეკონომიკას ეზიაროს დასავლურს კაპიტალისტურ იმებს, სასწრაფოდ გადააგდოს მართლმადიდებლობა, თორე მათ მაგას მოყვება აჯანყება, რევოლუცია და როცა იქნება თავს გაუჩეჩქავენ ნებისმიერ მღვდელს მათ და გამიგეთ. მე ეს რა აიჩემეთ ეს ქრისტიანობა, ქრისტიანობა კარგად გაიგე რა არის ეს ქრისტიანობა. ძალიან ბევრს ქრისტე აქ რატო უნდა იცი რომ კარგად ფულები ქონდეს იგრიელოს იცხოვროს. არა ქრისტე მაგითომ არ მოსულა ხალხო მდიდარი გახდეთ აქა დამიჯერეთ რა. არა ინტერესებს ეგ იესოს რა. ეგ საკითხები მისთვის არ არის წამყვანი. მთავარი რაც გააკეთა მან ეგ არის უდიდესი, აი უდიდესი რა ვიცი მადლიერი უნდა იყოს ყველა. სიკვდილი მან დაამარცხა. და ნახეთ არჯერათ რა მეცნიერებას და მედიცინას დღესაც ცდილობენ უამრავი ფულები მიდის იმაში რომ მედიცინამ გამოიგონოს ახალი მეთოდები, შეაჩეროს დაავადებები, შეაჩეროს სიბერე, ქვეყანა ფული მაგაში იყრება. არჯობა ეს ხალხს მოახმარო საჭმელად. ქრისტემ აბრა გააკეთა. ქრისტემ სიკვდილი დაამარცხა. აღარ არის სიკვდილი, სიკვდილითა სიკვდილითა დამდგრუნველი. პირდაპირ წერია სიკვდილი აღარ არის. ქრისტემ გააკეთა ეგ რომ სიკვდილი დაამარცხა. სატანა დაამარცხა მან. და ვინც ამას არ იწამებს ახლა ა თუნდა მაგას ლაპარაკი რომ სამუდამოდ დაშორდება ღმერთს და ვაი მას ღმერთის გარეშე რომ იცხოვრებს სადღაც მიყურებულ ადგილზე და თან არც მოკვდება და დაიტანჯება სამარადისოდ. საშინელებაა ჩემო კარგო ეგ რომ წარმოიდგინოთ ხო? აი რატომ არ უნდა ადამიანებს ქრისტეს მიღება? აშინებთ ჯოჯოხეთი და იგონებენ იმას არაფერი არ არის გავქრებით თუ არ გავქრებით იცი რა ენერგიაში ვიქნებით თუ ენერგია არ ვიქნებით ატმანი გავხდებით ბრახმანი გავხდებით ადა მეორეთ მოვალთ მესამეთ მოვალთ სულ ბოდვები არა ვერ გაიქცევ სუსატანა ეს არა ღმერთის შექმნილი ადამიანი გამიგე მარადიული არის და იქნება ან სამოთხეში ან ჯოჯოხეთში ჯოჯოხეთში ღმერთის გარეშე სამოთხეში ღმერთთან და ღმერთი რო ჩვენი პატრონი იქნება იქ სადაც ვიქნებით არაფერი არავის არ მოაკლდება არავინ დაიტანჯება ყველა კარგად იქნება და ღმერთს დაშორებული ხალხი ვაი მათ იქ გამოსყიდვისთვის აღარ ჩავა კიდე. აი რატო არ უნდათ აღიარონ ჯოჯოხეთი გამიგე? ამაზე არც არავინ არ ლაპარაკობს. ესეც მიფუჩეჩებული არის ბიბლიაში რომ იცოდეთ რა. მთელ რიგ ეკლესიებში ამაზე ხმას არიღებენ რომ არ შეეშინდეს დროს და არ გაიქცეს ეკლესიიდან და დააკლდებათ მეორე შემოსავალი. აი თერთი რა. მოკლედ ქრისტიანობა არ უნდა ჩავიყენოთ სამსახურში ჩვენი ეკონომიკური აღორძინებისათვის, ხელფასებისათვის და ვიგრიელოთ და სპეციალობა და მასწავლებლობა და ბიბლია ვასწავლოთ და 60000 წელიწადში დავინიშნოთ. არა ბატონო. არა. მოგიტანონ საჭმელი ჩაგაცვან და ამაზე მეტი არ გინდა. სახლები ერთი სახლი, მეორე სახლი, მეორე ის გაყიდე. ეგ რა ბიზნესი არ არის? ჩემთვის ასეთი ქრისტიანობა მისაღები და ეგ ახლა რო უთხრა ვინმეს გული შეუწუხდება კაცო ესე იგი უნდა არა, იტყვის არა, არა, ეგრე არა, ეგრე არ წერია. იმ წუთში დაიწყებს ეგრე არ წერია. ეგრე წერია, ეგრე. ქრისტე ეგრე დადიოდ. სახლს და კარი მაგას ხარა ქონია და არც ხელფასს იღებდა და არც სემინარია დაუარსებია, არც ინსტიტუტები დაუარსებია, არც წიგნები დაუწერია. პავლეც ისე იყო. ყველა მოციქული ეგრე იყო და ყველა შეეწირა ამას. ჩემთვის აი ესენი არიან მისაბაძი მაგალითები და დღეს რო კომფორტაბელურად მიდის, მოდის სემინარიები, იქ რაღაც წავავი, კონფერენციები, მერე პური ჭამები, მერე ჩაის პიციები, სიამტკბილობენ. ერთი ვნახავ ესენი შემოწმდებიან. სულ მალე შემოწმდებიან ესენი. მანდ როცა დაუკუხებენ, ერთი ვნახავ რამდენი ქრისტიანი დარჩება მანდ და რამდენი შეეწირება ქრისტეს სიყვარულს აღარ გამოჩდება. ეგრე სად არის ეგრე ჯერ კომფორტაბელ ქვეყანაში მოიწეს იქა და ილუზიაში გონიათ რა თავი მაში ქრისტიანები არიან. იმიტომაც ვი ეკლესიები დასახურია. ეგ აღარ აკეთებს არაფერს. რა და ეკლესია რა საკულბო დაწესებულებები და საყაყალოთ სიარული იქა. რა აზრი ეკა მაგას მითხარი? მაინც მიწიერ ცხოვრებაში ცხოვრობს ხალხი, მაინც ბიზნესებში არიან, გამწარებულები, ფულებს აკეთებენ, აი მოგზაურობენ, დაფშვიტინობენ და იცი რა, მე სათასასუფეველში გავალ. აი ის უკვე ციდან გვიყურებს. როგორ გამარტივებული აქვს პროტესტანტებსაც? მოკვდება ვინმე და იმ წუთში ვიტყვე 64-ია. ზეიც შენ 64-ია. შენ მიგითხრე ეგა. 64-ია. ძალიან მარტივად არის გადაწყვეტილი მანდაც. ხო, მაგრამ პრევოლუცია მათი ის არის რომ
ამათან სოციალურ ეკონომიკურის მაინც ხელი შეუწყო ქრისტიანობის ამ ფრთამ და ეს მართლმადიდებლობა როგორც რუსეთში ისე საქართველოში აბა არა ჭაჭანებს რა არავითარი იმას რა თუ კაპიტალიზმი შემოვიდა და მართლმადიდებლობა დატოვეთ ხო ადამიანი მათ გასრესილი არის როგორ შეიძლება სადაც მართლმადიდებლობა იქ კაპიტალიზმი შევიდეს მეგობრებო მართლმადიდებლობა თუ არის სოციალიზმი უნდა იყოს მანდა და მართლმადიდებლობას ისეთივე ფუნქცია უნდა ქონდეს როგორც საბჭოთა კავშირის დროს დააკვირდით ახლა კაპიტალიზმი შემოვიდა მანდა და რა საკეთებს მართლმადიდებლობა ხალხო ა ეს რა უვედურება არის რა დღეშია მან ქართველები ა შეიძლება კაცი 24 საათი ამუშავო და ფული არ მიცე კაცო ვინ არის ის ვიგინდა რა ის უფროსი ახლა ეკლესიაში სანთელს ხვანთებს არა მღვდელთან ხოდადის გადაპლაკულა ჯიპებზე და იმე მაგრამ ნახე რელიგია რა შეუნება მოიტანე შენაკა სანთელი ამიტომ არაფერი პრობლემა არ არის მღვდელი ყავს всё გახედნე თუ გინდა კაცი იმასაც კიდე საწყალი რომ მივა იქა იცი რა სიზა მეგრია ჩემო კარგო იცი რა სანთელი დამიდე მე არის სამუთხეში იქნები კარგად ესე ატყუებს გამიგე და ამხრივ ასეთი ფრთამ როგორც აღნიშნე ეკონომიკა მაინც ხელი შეუწყო ეკონომიკის განვითარებას კაპიტალიზმის და მოაწესრიგა ეს ყველაფერი და თუ ეგ სიმახინჯეში წავიდა მე ნახე მარქსს მარა დააფიქსირა ხო იმიტომ რომ ცხოვრება ადამიანს მეორე ადამიანი არ უნდა დაჩაგრო იცით მართლმადიდებლობა არა მართლმადიდებლობა ნახე ერთი სიტყვა არ დაწდება სააკაშს რო უთხრას რომ რა არის კაცო ეს რა დატანჯე ეს ხალხი მართლაც არ შეიძლება კაცო სახალხო თქვას რომ რას დატანჯე ეს ხალხი არ გეშინიათ პირიქით მივარდება იქა წაუჩოქებს სანთელს დაიდგამს ესეც აკურთხებს წამოვა რა არის ისე ვაგრძელებს მაიმუნობას ისა გაით ერთი რა აკართველო ამხრივ რა ვიცი მაგ კაპიტალიზმი შევიდა მანდა მან გაჩერება როგორ შეიძლება გაგიჟდები მე ეს რა არის ეს ქვეყანა თუ ეხლა ეგ სიდამპლე უყურე მანდა როგორ მდიდრდება ვიღაცა სხვისი გატყავების ხარჯზე აბა როგორ უნდა გამდიდეთ დღეს საქართველოში როგორ უნდა გამდიდეთ ამიხსენი აი არავინ არ იცახის როგორ უნდა გამდიდეს მანდ ადამიანი ნახე ამდენი დიდრები შემოიყარა კაცი შული ხმას არიღებს რა თელი მღვდლები ესენი არის როგორ იცი აი ყველაზე მდიდარი ხალხი ეგენი ეს რა რა უბედურება ესა ასე რომ ეგ მართლაც ეგ ეკლესია ტყავგასაძრობი არის მართლმადიდებლობა რა ეგ ადამიანს აბეჩავებს მართლმადიდებლური ეკლესია საერთოდ ადამიანს აბეჩავებს გამიგეთ ხელს უწყობს ვიგინდარებს წინ კაპიტალისტებთან თანამშრომლობს მაიმუნობს ესენი კიდე ნახე როგორ ადამიანებს როგორ ექცევიან აბა რა არის ხლა ეგ სინათლეზე ნაგავი მეაბეს აი სად არის მან დაზრონება ეს რა არის გამოდის ვინმე და რამე სიძახის გამოდიან თავრობა შეოვნე მე ეს რა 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 რას მოდიხარ აქა ის მივარდება იქა სანთელს დაუნთებს ყველაფერი გზია ეხ ჩემო კარგებო ძნელია ცხოვრება მაგრამ ნუ გეშინეთ უკეთეს იქნება იმედი ეს ფუჭი იმედი კი არ არის ეგ 100%-იანი იქნება ეგრე